Utahში მონტუაზირის თაღის მიმდებარე ტერიტორიაზე 9 აპრილის ძეგლის გადატანის სამუშაოები დაიწყო. Როგორც ცნობილი გახდა, მემორიალის აღება ვეტერანთა კავშირის მოთხოვნის საფუძველზე ხდება. Ადგილზე იმყოფებოდა არასამთავრობო ორგანიზაციის ევროპა ჩვენი სახლია თავმჯდომარე გია გოქაძე, რომელიც ძეგლის გადატანას აპროტესტებს. Თქვენ ყველა უყურებთ, რომ ეს მონუმენტის გადადგმა ხდება ეგრეთ წოდებული კარგი ადგილის შერჩევის გამო. Არა, ეს არის პირდაპირ გაგრძელება იმ პოლიტიკისა, რასაც ქალაქის მერია ხორცელს, და ეს პოლიტიკა არის ქალაქის ცენტრში, ცენტრალურ ადგილებში, ისტორიულ ადგილებში, საჯარო სივრცეში მიწების მიტაცება საკუთარი პირადი ინტერესებისათვის ან საკუთარი ახლობლების პირადი ინტერესებისათვის. ქუთაისის ვიცე-მერი ნოდარ მიქიაშვილი განმარტავს, რომ ძეგლი მისთვის შეუსაბამო ადგილზე მდებარეობდა, ხოლო გადატანა კი ქუთაისის ცენტრალურ ბაღში მოხდება. ფიცი სულელეთ მიმაჩნია, რომ 7 კვადრატული მეტრი რაღაც ფილაქნით მოკეთებული ადგილი შუაგულში 7 კვადრატული მეტრი გამოიტანოთ გასაღებად. ეს ძეგლი ხო უკვე შეუფერებელ ადგილას, იმიტომ რომ მის გარშემო არის საშაურმეები, რესტორნის გარემაგიდები. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ეს ძეგლი გადაკვეტანა ცენტრალურ ბაღში, ერთ-ერთ მრგვალ ადგილას, საიდანაც იშხნელების მოპირდაპირე მხარე. Ერთადერთი ვისგანაც თანხმობა გვჭირდებოდა და მივიღეთ, იყო ამ ძეგლის ავტორის მემკვიდრე და ეს თანხმობა მიღებული გვაქვს. Радио ძველი ქალაქი დაინტერესდა, როგორ აფასებს ამ ფაქტს ქუთაისის მოსახლეობა. Дарчес კარგია, მაგრამ აქეთ ხა ძეგლი უნდა იყოს იქ, სადაც მთელი საქართველო, მთელი ქუთაისი და ყველა მივა მის პატივსაცემად. გაიხსენებს, კი გაიხსენებს, აღმეთ უნდა აღიაროს და პატივი უნდა წეს 9 აპრილს აღუბლ მიიღებს. აი ალბათ უნდა იყოს იქ, სადაც არის რატო დადმოა. Арасторія ეს რომ ასე იყოს. სინამდვილე პირველ სკოლას ეკუთვნის ეს ყოველივე. შორს არა დაცილებული აგერა პირველ საშუალო სკოლაც. ეხლა რო გითხარ სიმართლე, მაგას დიდი მნიშვნელობა არა აქვს, მაგრამ გამოიტანო დადგან რა უჭირს, კაც არაფერი არ უჭირს. მე მგონი სადაც არის ეგჯობია. ძეგლის გადატანით სამუშაოებს ქუთაისის სპეციალური სერვისები ასრულებს. მონუმენტი 9 აპრილის გმირების ხსოვნის საპატივცემულოდ მოქანდაკე რეზო რამიშვილმა შექმნა.